თამამი კითხვები. მეორე სიცოცხლე იქნება ნაციონალური მოძრაობის. რამდენად მართებულია, რომ ჩვენი ამ მომრჩევლების ფულიდან შევსებული ბიუჯეტით ფინანსდება ეს ყველაფერი? როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ქვეყნის მეთაური გასახდომი პროცედურებისთვის იხდის საკმაოდ სოლიდურ თანხას ბიუჯეტიდან. დაგიტანოთ პრეზიდენტმა გოლი? გავგიჟდით ჩვენ ბატონო დავით. გულახდილი პასუხები. არა, არ გაგიშებულ ხართ, ეს რეალობა. ნაციონალური მოძრაობა არის პოლიტიკური ორგანიზაცია და არა საქველმოქმედო ორგანიზაცია. მითხეს, რომ ჩქარა-ჩქარა მოდი პრეზიდენტის აპარტამენტებშიო და ნახე, რომ ხელი ქონდა გადახვეული. ჯობდა ეს ადრეგავე გაკეთებულიყო, ალასანიამ დაიწყოს რაღაცა ვთქვათ ნაბიჯების გადადგმა. ალბათ მინოს მესამე შანსი აღარ უწინას წარმოთქვა. იმ ორჯერ იგი იყო სხვისი პოლიტიკის ნაწილი. სამყვანი და სტუმარი ერთმანეთის პირისპირ. უყურეთ შაბათს 19 საათსა და 30 წუთზე პალიტრა ტივიზე. ემას შოუ.